გამარჯობა. დღეს მე გაგაცნობთ ორ ისეთ ნივთს, ორ ისეთ მინიატურულ კამერას, ძიმე, რომლის გამოყენებაც შეუძლია ნებისმიერ ადამიანს და ამისთვის არ არის საჭირო იყო პროფესიონალი ვიდეოგრაფი, ძიმე, რომელიც თქვენს მოგზაურობებს, თავგადასავლებს, საინტერესო მომენტებს თქვენი ცხოვრებიდან, თაში ასვლებს, ზღვაში ჩასვლებს, არ დადეგებს, არ ვიცი, რაც კი რა იმ შეიძლება მოხდეს თქვენს ცხოვრებაში, შესცენს ისეთ მუღამს, რომ აი არ ვიცი. მაშასე, მოემზადეთ, თქვენს წინაშია Insta 360 1x2 და Insta 360 Go 2. მოდი დავიწყოთ Insta 360 1x2-ის განხილვა, რომელიც აი ასეთ ესთეტიკურ და დახვეწილ შეფოთვაში მოდის და მარტივად რო გითხრათ, თუ თქვენ ეს კამერა გაქვთ, ჩათვალეთ, რომ თქვენ გყავთ თქვენი საკუთარი გადამღები ჯგუფი თქვენსავე ჯიბეში, ხო? აი ასეთ პატარა რაღაცა შეუძლია მსგავსი რამ მათქმევინოს. თქვენ ალბათ ნანახეთ კადრები, როდესაც აი პარაშუტით მოფინოს ტიპი და ის ჩანს კადრში თითქოს ვიღაც უგებდეს. არა და გარშემო არავინ არ არის, მარტო ის დაფრინავს და თავიდან რო ნახე კადრები, მეთქი what the fuck. ალბათ ესე ვიტყოდი ამერიკელი იუთუბერი ყოფილიყავ ისე გამოხატავდი რეაქციას, იმიტომ რომ მართლა ასეთი მაგარი კამერაა. ხო და ძალიან გამიკვირდა მოკლედ ეგ ამბავი რომ მეთქი როგორ იღებს ტიპი ამას და თურმე უბრალოდ განმავლობაში მივხვდი რომ აი ამ ყველაფრის დამსახურება ეგ კადრები. ანუ ძალიან მარტივად ნახეთ, იღებ selfie jokes, რომელსაც ესე ამაგრებს ძალიან მარტივად აი კამერაზე. და შენ არ გიწევს იმაზე ფიქრი, რას მიუშვირო, როგორ დაიჭირო რა კურსი სწორად, ყველაფერი კადრში ხდება თუ არა, ანუ თავს არ იმტრევ. ხდები, უბრალოდ იღებ, მიუშვერ, საითაც კი უნდა, ისე ვთქვით, გვერდზე მარჯვნივ, ანუ სადმე მიუშვერ და აჭერ გადაღებას და მორჩედან შეკეთებ თვითონ. ანუ მეორე უკვე, როდესაც შენ დაიწყებ მონტაჟს, მონტაჟში შეგიძლია აირჩიო, რას გამოაჩენ კადრში. თუ გინდა ყველაფერს გამოაჩენ და თუ გინდა ისე გამოაჩენ ზუსტად როგორც ის პარაშუტისტი ტიპი აკეთებდა ამას, თუ გინდა ერთ მიმართულებას აირჩიო, მოკლედ ძალიან მაგარი რაღაცა. რაც თავარი არის წყალ გაუმტარი, შეგიძლია წყალშიც იმოქმედო მსგავსად. აი ძალიან მარტივი მოქმედებით, შეგიძლიათ გამოიღოთ ელემენტი და შეერთოთ დასატენად, მე დააბრუნოთ ისე უკან. ერთი ელემენტი აბსოლუტურად საკმარისია იმისთვის, რომ ერთი დღის განმავლობაში აი ამ კამერით ძალიან საინტერესო მომენტები დააფიქსირო. მიიღო ამისგან სიამოვნება. აქ აქვს პატარა მონიტორი, სადაც შეგიძლია აკონტროლოთ სეტინგები, რეჟიმები და მოკლედ თქვენს გემოვნებაზე დაიყვანოთ აი ეს პატარა მონსტრი. ეს არის ესე ვთქვათ პატარა დამცავი ბუდე, რომელსაც ჩამოაცვამთ თქვენს კამერას თუ რაღაც ისეთ განსაკუთრებულ რეჟიმში და გარემოში გიწევთ გადაღება, რომ დაიცვათ თქვენი კამერა და იყოს უსაფრთხოდ მისი ლინზები. ასევე მოყვება აი ესეთი პატარა რეზინა, რომელსაც ჩამოაცვამთ თქვენს კამერას, რომ ჯიბეში ჩანთაში რავი უსაფრთხოდ იყოს და არ გაიკაცროს ობიექტივები და მოკლედ ანუ დაიმსახუროს ამ კამერამ თავისი შესაბამისი კომფორტი. და ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო დეტალი ეს არის აი ეს extra large XXXL selfie ჯოხი, რომელსაც უბრალოდ შეხედეთ რა მხელა. ოკეი, არ უშავს. ხო, ეხლა ნახეთ რა არის ეს. ხო, ხედავთ, თითქოს არის რაღაცა პატარა მაქსიმუმ შეიძლება აი ამ ხელაზე გაიშალოს. არა, ეხლა უყურე ეს. წამოვიდა. პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მოიცა. მეხუთე, მეექვსე. ანუ უბრალოდ ზომა რო შეაფასოთ, ხვდებით ხო რამ ხელა არის. შემილია აქედან მოგეფეროთ, მაგრამ არ შემილია, იმიტომ რომ უკან კედელი არ ვიშვებს, მაგრამ აი ესე თავზე მოგეფერებით. ხო, ანუ ეს selfie ჯოხი განკუთვნილია იმისთვის, რომ წამოაგოთ მასზე თქვენი Insta 360 1x2 და ჩათვალეთ, რომ ახლა უკვე გადამღებ ჯგუფთან ერთად ყავთ თქვენი დრონი თქვენსავე ჯიბეში. ანუ აი ამ ჯოხზე წამოაგოთ თქვენს Insta 360 და ხო ხვდებით, ანუ ძალიან შორიდან შეგიძლია ესე უბრალოდ დაატრიალო და ჩათვალე, რომ დრონი ტრიალებს თქვენს გარშემო, შეგიძლია რაღაცა ძალიან ისეთი ეფექტური კადრები აიღო, ანუ ძალიან მაგარი რაღაცა რეალურად აი ეს პატარა, უბრალოდ ეს დიდი selfie ჯოხი, რომელსაც რო ვილაპარაკო ვერ გაგიხსნით კარგად რა შეუძლია გადაღო, საერთოდ გაჩვენებთ სხვადასხვა ტიპების გადაღებულ სხვადასხვა კადრებს აი ამ ჯოხის სიმბოლოთი. კაი, მოდი ახლა გადავიდეთ უკვე
Insta 360 Go 2-ზე, რომელიც აი ესეთი პაწუწკუნტელა რაღაცა არის და მინდა გითხრათ რომ აი ამ პატარა რაღაცას მართლა ისეთი რაღაცების გადაღება შეუძლია, რასაც არ ვიცი, აქამდე ვერაფრით ვერ გადაიღედი, შანსი არ ქონდა აი ასეთი კამერით ის გადაიღო, რასაც აი ამას შეუძლია. იდეაში ეს, რასაც ხედავთ, კამერა არ არის. ეს кейსია, ანუ კამერა ამაზე პატარა არის, აი ეს არის კამერა. ანუ ხვდებით ხო რა ზომაზეა საუბარი, ანუ ნეკატივის ხელაც კი არ არის. უფრო პატარა არის. აი ამ კამერას როგორ გიხრათ, შეუძლია ესეთი კადრების გადაღება, სადაც დიდი კამერა ვერ მივა. აი ძალიან მარტივად რო გიხსნათ, აი მაგალითად შეგვიძლია დაამაგრო ჩანგალზე და გადაიღო, აი როგორ არჭობ ჩანგალს კარტოფილში, ან პომიდორში, ან კიტრში, არ ვიცი რაღაცაში და იმდენად ახლო და იმდენად ესეთ მაკრო რაკურსით და მაკრო ეფექტით შეიძლება გადაღება, რომ აი არ ვიცი, შოკში ჩაგდებთ და მართლა ძალიან მაგარი მომენტები ასახო შეიძლება აი ამ კამერით. მოკლედ, აქაც რომ არ ვილაპარაკო, ბევრი გაჩვენებთ კადრებს, რომელიც აი ამ პატარა კამერით არის გადაღებული და ეგრევე მიხვდებით, რაზე მაქვს საუბარი და რამდენად საჭირო ნივთია ეს. აუ სიო ზდამერც საუკუნეში ნებისმიერი ადამიანისთვის. უბრალოდ იმ ადამიანებისთვის, ვისაც გადაღება უყვარს, ან გადაღება არ უყვარს და მოგონებების დამახსოვრება უყვარს, ანუ ხო, ცოტა ავირე, ანუ აქ შეგვიძლია ჩადო ეს კამერა და სხვათა შორის ეს კამერა არის მაგნიტური. ჩამაგდა. ეს არის ორმაგი სკოჩი ქართულად როგორ არის? ეს არის ორმაგი რომელიც შეგვიძლია მიამაგრო ერთ კონკრეტულ ადგილას, მაგალითად მანქანაში, წინა მხარეს, იმიტომ რომ შენ იცი რომ იქ ეს კამერა ყოველთვის დაგჭირდება და ნუ ეგრევე აიღებ ამ კამერას, ჩადებ, უკვე დამაგრებული რაკურსია, უკვე იცი რაკურსით იღებ და შეგვიძლია გადაიღო შენთვის სასრული მომენტები. ხო, შემდეგი ეს არის ძალიან საინტერესო. აქვე აქაც რა თქმა უნდა მაგნიტურ ველებთან გვაქვს საქმე. ეს არის არც მეტი არც ნაკლები ქუდში ჩასამაგრებელი, ანუ კეპკაში ჩასამაგრებელი, უფრო სწორედ. ამ кейს რაც შეეხება, ეს кейსი ტენის აი ამ პატარა კამერას, მე ამ кейს ტენით თქვენ და მოკლედ ესე გრძელდება ეს ჯაჭვი. აქვე არის მითითებული გადაღების ღილაკი, შეგვიძლია საერთოდ არც ამოიღო ამ кейსთან ეს კამერა და ესე უბრალოდ გადაიღო, ძალიან მარტივად დააჭირო გადაღება, საერთო სეტინგები. აქვე აქვს პატარა პატარა ტრიპოდი, ანუ საყვარელ ბიზიქს გავს, იმენა ბზ. შეგვიძლია დადო და ესე მარტივად გადაიღო, რა ვიცი, რაც მოგინდება ჩატარო ინტერვიუ, ანი საუბრო, ან რა ვიცი, რაღაც რაც გინდა ის გააკეთო რა. ეს кейსი ძალიან მაგარი რაღაცა არის, იმიტომ რომ შეგვიძლია მოთავსო როგორც Insta 360 One X 2, ასევე შენი პატარა Insta 360 Go 2, ორივე ერთად ერთ პაკეტში ჩაიდე ჯიბეში, წადი იმოგზაურე, გადაიღე ის რაც გინდა და რომ დაბერდები უყურე და მოკვდი ტირილით. ხო, ამ кейსში ასევე მაქვს აი ესეთი მაგარი რაღაცა. ეს არის უბრალოდ ყელსაბამი, რომელსაც შეგვიძლია დაიკიდო და სხვადასხვა ჩაიდო მაისურის შიგნით. მე ამოიღო შენი Insta 360 Go 2 და აი ესე მარტივად სკაპ დამაგრებულია და იღებ იმას, რასაც შენ ხედავ და არ გიწევს ამისთვის რაღაცა კამერის ხელში დაჭერა, ან მსგავსი რაღაცა სირთულეები. უბრალოდ დააჭერ კაპ კაპ გადაღებას და სხვადასხვა დამავიწყდა, მე თქვა რომ აი ეს არის საჭირო იმისთვის, რომ უბრალოდ კამერა გადაღება დაიწყოს და შენ მოძრაობ, რაღაცებს აკეთებ, რევიუებს წერ, Insta 360 კამერების რევიუებს წერ და ეს ყველაფერს თვითონ იღებს და შემდეგ უკვე ყველაფერს შენ უყურებ და ასევე კვდები ტირილით, როცა დაბერდები. ხო, მოკლედ, ბევრი რო აღარ ვისაუბრო, ძალიან რო აღარ გავწელო ეს განხილვის ვიდეო. თუ ჩემი ვიდეოები ნანახი გაქვთ, თუ ჩემი რაღაცა ნამუშევრები ნანახი გაქვთ, უბრალოდ სიტყვაზე მენდეთ, რომ აი ამ ორი კამერით თქვენ შეგიძლიათ თქვენი მოგზაურობები, თქვენი თავგადასავლები მართლა ისე გადაიღოთ, რომ არ ვიცი, ნებისმიერ ვიდეოგრაფს შეედაროთ და თქვათ, რომ ვაუ, რა მაგარი ნიჭი მქონია გადაღებისო, მაგრამ ეს თქვენი ნიჭი კი არ იქნება, ეს ამ ორი კამერის დამსახურება იქნება. ამიტომ გირჩევთ, რომ ეს ყველაფერი შეიძინოთ, იმიტომ რომ ზაფხული მოდის და იდეალური დრო არის ამ ყველაფერისთვის. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ვფიქრობ, რომ იმედი მაქვს, რომ საინტერესო იყო ეს აუბარი ჩემთვის და ძალიან ბევრი ამ ყველაფერს შეიძინეთ და მე მაჩვენებთ, როგორ გადაიღეთ ეს ყველაფერი და მე შეგიფასებთ და ესე ყველანი ერთად დავბერდებით, მე ყველანი ერთად ვიტირებთ. ნახვამდის.